მინდა თემუკა მოსულიშვილი წარმოგიდგინოთ, თუმცა სჭირდება. თემუკა დღეს პირველი ეთერია ახალი სტუდიიდან, ახალი შენობიდან გილოცავ პირველ რიგში. ეს გილოცავთ, მოგესალმებით. ჩვენ მაყურებელს. კი, ტექნოლოგიები ჩვენი ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილი არის და რაც უფრო დრო გადის, მით უფრო და უფრო მკვიდრდება ეს ინოვაციური ტექნოლოგია ჩვენს ყოველდღიურობაში. ის სწორედ შევეცდები ხოლმე ყოველ სამშაბათს ძალიან მოკლედ და შეიძლება დაგვარეთ კონტექსტუალურად მოგაწოდოთ. და ძალიან რთულ გასაგებად. აი ყველაზე მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ყველას ვთხოვს ფოთაშორის ტერმინოლოგია შემოდის, რომ აი მექიმი იქნება ეს ეკონომიური რუბრიკის თუ ბიზნეს რუბრიკის წამყვანი თუ ტექნოლოგიების, იმიტომ რომ მეუბნებიან ხოლმე ხა ჩემი თავის ადამიანები ცოტა უფროსებიც რომ არ გვესმის ეს ტერმინები და იქნებ განგვიმარტოთ, იმიტომ რომ გვინდა რომ გავიგოთ აი ამ პარალელურად ვისწავლით ჩვენს და გითხარით მოკლედ დღეს დავიწყებ რამოდენიმე საინტერესო ისტორიას მოგიყვებით. პირველი როგორც ყოველთვის ხელოვნური ინტელექტის საუბარი ChatGPT-ის და OpenAI-ის და Sam Altman-ის გარეშე რომ ეს არის კომპანიები და ამ კომპანიის დამაარსებელი. მათ გარეშე რომ დავიწყოთ, წარმოუდგენელი არის. OpenAI-მა რო ხელოვნური ინტელექტის მოწინავე კომპანიამ ჩაუშვა ეგრეთ წოდებული ახალი ხელოვნური ინტელექტის აგენტი, რომელიც არის ცალკე მდგომი აგენტი და ასრულებს ერთ კონკრეტულ დავალებას, რომელიც არის ღრმა კვლევა, ანუ deep search. რაც გულისხმობს ახლა ეს ღრმა კვლევა. ყველა მიცით რომ ხელოვნური ინტელექტს, ანუ ChatGPT-ს თუ ნებისმიერ სხვას, ჩინურს თუ ამერიკულს, შეგვიძლია ზედაპირული კითხვა დაუსვათ და ის ამაზე გაგცემს პასუხს. ღრმა კვლევა სიტყვიდან გამომდინარე მიხვდებით, რომ უფრო სიღრმისეულ კვლევას გულისხმობს. ანუ მაგალითად შეგვიძლია ვთხოვოთ მითხარით ამერიკის მანქანათმშენებლური ინდუსტრიის ანალიზი 2016 წლიდან 2018 წლამდე და შეადარეთ 2020-დან 2022 წლამდე, რომელიც არის ფაქტობრივად სამეცნიერო კვლევის დონის წლები მუშაობენ ამაზე. სიღრმისეულად და თან აქ ანუ ინფორმაციას კი არ მოგაყრით გოგა, რომ აი პირდაპირ ყველაფერს კი არ ამოიღებს რუტინულად და დაგიდებს, დაამუშავებს, რომელ საიტზე შევიდეს, რომელზე არ შევიდეს, რა ინფორმაცია რელევანტური არის და რა არ არის, ამის განსაზღვრავსაც კი არ. დისერტაციებს აწევინე დაიცავს თავის. პირველი რა თქმა უნდა OpenAI თავს იზღვევს და გაფრთხილებს, რომ ამითი დისერტაცია არ უნდა დაწერო. მაგრამ რა თქმა უნდა დაწერენ. როგორც 3 წლის წინ გეუბნებოდი, რომ დავალება არ დაწერო და ეხლა ფაქტობრივად მაგის გარეშე უნივერსიტეტს და სკოლას აღარავინ. ყველა რეფერენს ჩემთან რომ მოაქვს ამითი მოაქვს. თებების მიცემა ამ შემთხვევაში აუცილებელია. შედეგი რაც ზოგადად ერთ-ერთ თემად მაგასაც განვიხილავთ, თუმცა მომავალში პროფესია იქნება სწორი მითითების მიცემა ხელოვნური ინტელექტისთვის, ეგრეთ წოდებული პრომპტერობა. იმიტომ რომ სწორად დამაკვალიანებელი ქართულად ანუ სწორი კითხვა უნდა დაუსვან, დაგაკვალიანო სწორად. დიახ, რა თქმა უნდა. კი ბატონო. მოკლედ ეს ძალიან საინტერესო თემა არის და გარკვეულწოდ პასუხი არის ჩინური ხელოვნური ინტელექტის წინსვლაზე, რომელმაც ერთ-ერთმა პირველმა დაამკვიდრა ეს ღრმა კვლევის ტენდენცია. მაგრამ ყველაფერს უკვე ჩინელები ამკვიდრებენ, პირველები ისე რომ ამერიკელებს ბევრ ამაში უსწრებენ. ეხლა შემდეგი თემა საინტერესო, ისევ OpenAI-ზე ჩვენ მეგობარ Sam Altman-ს და OpenAI-ს ამჯერად ნორვეგიელი კაცი, რომლის სახელი ძალიან დიდი და შახლართული არის, ამიტომ არ ვიტყვი. მაინც რა დავიმახსოვრებთ. უჩივის რომ OpenAI მას დააბრალა საკუთარი შვილების მკვლელობა. ნუ უცნაური ნიუსი არის, თუმცა აი ახლა მოგიყვებით როგორ ხელოვნურ ინტელექტს ახასიათებს ჰალუცინაციები. უირაღა. რა თქმა უნდა, ჰალუცინაცია. აი სიქიურებს შეშლი ხელოვნური ინტელექტი გაგვაქვს. აი როგორ პირდაპირ გავაგიჟეთ ხელოვნური ინტელექტი. ხო ადამიანებმა უკვე გავაგიჟეთ ხელოვნური ინტელექტი. ეს სად არის? ამ კაცმა ეს უბრალოდ ტერმინია, ხო? რა თქმა უნდა. ამ კაცმა თავისი სახელი და გვარი რომ მოძებნა ChatGPT-ს კითხა რომ ვინ ვარ მე, ან დაზმებული ვარ ბევრს აქვს თავი დაგუგლული. ამ ChatGPT-მ გასცა ესეთი პასუხი რომ შენ ხარ ეს რომელიც ამოდამ წელს თავისი ორი შვილი მოკლა და შემდეგ 25 წელი მიუსაჯეს ციხეში. რა თქმა უნდა ეს არ იყო მართალი, ეს კაცი ამაზე გადაირია, ევროკავშირის ციფრული უფლებების კომისია ჩაერთო ამაში და ეხლა ამზადებენ საჩხერს და უნდა შეიტანოს სასამართლოში. ეს ეხლა სასაცილოა რა თქმა უნდა ხუმრობა გვერდზე იყოს, თუმცა ხშირია ჰალუცინაციები? საკმაოდ ხშირია. ესეთი კონკრეტული შემთხვევა ერთადერთი ვნახე ჩემი მოკვლევისას, თუმცა ჰალუცინაციები ხშირია. კი, მე მაგალითად ერთხელ მივეცი ჩემთან დაკავშირებით, აი ჩავწერე უბრალოდ ვინ ვარ თქო და ჰალუცინაცია, ხო ალბათ ჰალუცინაცია ქვია ამას, იმიტომ რომ ისეთი სასწაული რამ დამიწერა ჩემ შესახებ, რომ ნუ არა უხერხული ახლა თქვა ვარ თურმე საოცრად წარმატებული მომღერალიც, პოეტიც, ატყობა რაღაცა ხელოვნებას შორს არ წავიდა, მაგრამ რაც არ გამიკეთებია საცხოვრებაში არც
ლექსი დამიწერია და არც სიმღერა მიმღერია ხო ვთქვათ სუფრის იქეთ ყველაფერი ერთად ამაბრალა და მე ცოტათი მივხვდი რომ ცოტა ვერ არის ეს კარგად მაგას ეძახიან ზუსტად მაგ ჰალუცინაციას ასეთი უნებელ ჰალუცინაციას რა უნდა სანდო არის საერთოდ საინტერესო ეს ინფორმაცია აღნიშნულ პლატფორმებზე იცი რა ეგ არის ისეთი კითხვა არის რომ მაგას ალბათ მთელი ერთ ცალკე გადაცემა დასჭირდება თუმცა რა თქმა უნდა რომ ყველაფერს რასაც ხელოვნური ზოგადად რასაც გუგლავთ კი ინტერნეტში ნახულობთ ყველაფერს ჭირდება გადამოწმება და სწორედ ნახვა მათ შორის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ხელოვნური ინტელექტის შემთხვევაში იმიტომ რომ ეს წყაროები არ გუგში ხედავს საიდან მოდის და აქ ვერ ხედავს საიდან მან პრობლემაა როგორ გადავამოწმოთ და სად გადავამოწმოთ ამ ხელა ინფორმაციულ ნაკადში რომელიც არის ჩვენ უნდა ვიცოდეთ ის წყარო რომელიც იმიტომ რომ ძალიან უკვე ისეთი წყაროებია რომლებიც გგონია რომ გადაამოწმება ხო დიდ გამოცემებს მედია გამოცემებსაც კი ძალიან ხშირ შემთხვევაში მოსწევს შეცდომები სწორედ იმის გამო რომ გადაამოწმეს გონიათ იქ სადაც უნდა გადაემოწმებინათ და აღმოჩნდა რომ ეს წყარო ჩემი საყვარელი გამოთქმა თუ ამას ეკმის ინფორმაციის ტექნოლოგიის საუკუნეში ჩვენი ვალი არის ვიყოთ ინფორმირებულები აქედან გამომდინარე თუ ამ ტექნოლოგიას ესე ხმარობ და ყველა სამ თემაზე ლაპარაკი გვიყვარს და გგონია და ბევრმა იცის ბევრმა არ მიცის რომ ნუ ეს ზოგადად ამაზე ყველა ლაპარაკობს ხო ჩვენი ვალი არის რომ ვიცოდეთ როგორ მოვიხმაროთ ეს ტექნოლოგია ეთიკურად ამიტომ ხარ შენ აქ დავუწყოთ ინფორმაცია დიახ შევეცდები ხოლმე რომ მაყურებელს ინფორმაციას ესე იგი და ბოლო არ გაგიშვებთ სიამოვნებით საინტერესოა ძალიან ამჯერად უკვე ჩამოშორდები ChatGPT-ს და Sam Altman-ს ჩემი დიდი პატივისცემის მიუხედავად მოგეხსენებათ რომ Apple-მა ცოტა ხნის წინ დაანონსა რაღაც ცოტა ხნის უკვე кайხანი გავიდა ახალი ტელეფონები iPhone 16-ები რომელიც ერთ-ერთი მთავარი ესეთი ნიშა იყო ახალი ხელოვნური ინტელექტის ინტეგრირება შიგნით ახალი ხელოვნური ინტელექტის მოდულების რომელიც ნუ გვპირდებოდა ჩვენი პირადი გაჯეტების რევოლუციონირებას თუმცა ეს ესე არ მოხდა არ ვიცი რამდენს გაქვთ ახალი ტელეფონი თუმცა ეს ხელოვნური ინტელექტის აგენტი რომელიც შიგნით ჩააყენეს საკმაოდ ლიმიტირებული იყო და შემოიფარგლებოდა დაახლოებით როგორი რაღაცეებით იცით რომ აი რა მინდი იქნება ხვალ და ამის მოკლე შინაარს გეუბნებოდა რასაც უმარტივესად აპლიკაციაში შენ თომაც ნახავ და 5 მესეჯი რომ მოგდიოდა იმის მოკლე შინაარს გეტყოდა და აგიხსნა და 5-ში ერთად რა ნუ უსარგებლო ფუნქციები თუმცა ეს მარკეტინგულად Apple-მა შეფუთა როგორც რევოლუციური პროდუქტი, რომლის გამოც უნდა გეყიდა iPhone 16, iPhone 15-ზე თუ დარჩებოდი, შენ ჩამორჩებოდი ახალ ცხოვრებას და ტექნოლოგიას ძალიან ჩამოყენილია. ეს აღმოჩნდა ერთი წლის თავზე მე მგონი უკვე შეიძლება ცოტა მეშლებოდი, რომ ეს ასე არ მოხდა და ბუნებრივი არის. 10-ს და არცაკმარეს 10 ხელს უკაცრავოთ და სასამართლოში ისევ სარჩელი შეიტანეს ეს სასამართლო როგორ უყვართავ ტექნოლოგიებთან მიმართებაში ძალიან უყვართ ხოლმე ეს ისინი ძალიან დიდი მადლობა თემუკას დიდი მადლობა ძალიან საინტერესო იყო და გელით მომავალში კიდევ იმიტომ რომ პროექტი არ დამიჩაგრო და ყოველთვის გქონდეს ხოლმე იმიტომ რომ მართლა საჭიროა ხომრობა იქეთ იყოს ადამიანებს კარგად არ ესმით ბუნებრივია ძალიან ბევრს და ძალიან ახალია რას ნიშნავს ეს და რაში უნდა გამოვიყენოთ ეს ხელოვნური ინტელექტი ამიტომ ამ თემებს ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით. დიდი მადლობა. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა.